გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ დარჯო და ეხავ თამაშობ ჩვენ Counter Strike-ს. Wingman-ებს თამაშობ სასტავ, სადაც გოლდნოვარი ვარ და დავიწიო მაღალ საფეხურებზე რა. Global Elite-ზე არასოდეს არ ყოფილიყარი და აი ამეფად უნდა გავხდე რა. ნახოთ, იმედია კარგი თიმები შემოხვდება. Let's net short. Okay. Net short. Okay, okay. Long. Sports long. Okay, I'm the damage ready now. Nice. Start something. Oh, chart. Bro, side, side. Right. მერტო კიდე ნახან ვერ დაინახა. მედი არ გამჩეკავენ. What have you learned? Hey, bomb. Алмаши ვარ. ჩემი Oh my god, look, what? Look how through this smoke, that bitch, oh. Nice. Hard step, it's not a shield. I'm on site. Thanks for gaming. Წავით, ახლა კიდევ ერთი. შემდეგი ხელი უკვე. რა მოხდა ლიმო კაკუ არ ვეღადავები. ლონგ. ხრში ნოლი მოუგე ტიპებს. აა, სამონ, ჰელო ბრო. Now you are my teammate. წერა ამას. ია. წერა ამას მოუგე 9-0. პიტ. ჩვენ მოვიდა. ეს არ დამეხმარა. Why don't you use your Molotov, bro? ეხა მოლოტოვი უნდა გამოიყენებინა მან და მე კარგი იქნებოდა. I know. საწო დაო შენ. ე მომატყუებდა ხა მე აქ.
Shark, here, here. Low HP. Magiera sur control. Both, both, both. Nice. Arga dammi qui le oriose. Мертво. Thank you. Нахтаба рандес функционал იქნებ. Иди ра. Гадамიყვანე ра. Армц. Алло, მეგობრებო, ვინც ვიყურეთ, ხედავთ რანკი არ მოგცა ჯერ, მაგრამ სამი მოვიგეთ და არ მოგცა მაინც რანკი, მაგრამ გონი არა თუ შემდეგ ერთს ან ორ ხელს მოვიგეთ რანკს მოგცემს. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწესეთ არხი და ჩემთან ერთად გავაგზავნოთ გზა ელიტამდე, წამყევით.